აზოტის ქარხნიდან გათავისუფლებული მუშების საპროტესტო აქციის მე-7 დღე მთელი დღის მანძილზე დაპირისპირებების ფონზე მიმდინარეობდა. აქციის მონაწილეებმა პროფკავშირებთან და სტუდენტებთან ერთად ქარხნის ადმინისტრაციის შენობა შეძახილების ფონზე დაიკავეს. სიტუაციის დარეგულირებას კი კრიმინალური და საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ცდილობდნენ. მოგვიანებით აქციის მონაწილეები და პროფკავშირები ქალაქისა და მხარის ხელმძღვანელობას შეხვდნენ. თემაზე დღის მანძილზე ქრონიკის ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილი და გიორგი გოლიჯაშვილი მუშაობდნენ. 6-დღიანი გაურკვევლობის შემდეგ რუსთავის აზოტის ახალმა მფლობელმა ეფრემ ურუმაშვილმა პირველი კომენტარი გააკეთა. სამი თვის განმავლობაში 500-ლარიანი კომპენსაციების შესახებ ინფორმაცია ყოფილმა აზოტელებმა არა პირადად, არამედ ტელეკამერებიდან მიიღეს. კომპენსაციებთან ერთად ურუმაშვილი დათხოვნილ თანამშრომლებს ქარხნის სრული დატვირთვით ამუშავების შემთხვევაში სამსახურში აღდგენას დაპირდა. გათავისუფლებულები ურუმაშვილის წინადადებას უარყოფითად შეხვდნენ. აქციების მე-7 დღე ყველაზე დაძაბული და ხმაურიანი აღმოჩნდა. ყველაფერი მოვისმინეთ ქარხნის ამდღამდელი ხელმძღვანელობის პირობები, მაგრამ ჩვენ ამ პირობებს არავითარ შემთხვევაში არ დავთანხმდებით და რატომ? 500 ლარი კარგი თანხაა საწყალი მუშებისთვის, მაგრამ სამი თვის 500 ლარი მისოკან დგომ ათობით ოჯახის წევრებს ეყოფა? ელემენტარული ფული რომ ქონებოდეს და გამოყვებოს ოჯახი? არ გვჭირდება არავითარ 500 ლარი. ჩვენ ვითხოვთ ჩვენი უფლებების დაცვას, იმ ხელშეკრულების მოყვანა სისრულეში, რომელი ხელშეკრულებითაც ჩვენ ამ საწარმოში მოვედით და უბადო ხელშეკრულება იყო. ვალები აღოღებინეს ბანკიდან და ბინის გაყიდოს არ მიჩვენე მომცოდ გადავიხადო. აბა ვინ არ გავყიდო შვილები საწავიყვანო? ის ავანტყოფის ხოლმე საწავიყვანო. ესეთი შეურაცხყოფილი მორალური ზარალია ახა. თორე ის კი არა რომ ვთქვათ ეკონომრა ჩვენ დავზარალეთ, ეკონომრა რაღაცა გეშველება, არ მოვკვდებით ღმერთის შეხედა, მაგრამ მორალურად ესე იგი როცა არიჩი რომ შემცირებული ხარ დღეიდან, თორე ისე ასაკიანი რომ არ ვიცი ხო რომ მოხვალ ქარხანაში და სახლში არ შეგიშვებ შვილი, აი ესეთი იყო ჩვენ შემცირება. უკვე ყოფილი აზოტელების აქციას დღეს პროფკავშირების ხელმძღვანელი და სტუდენტები შეუერთდნენ. ქარხნის შესასვლელთან დაწყებულმა აქციამ ადმინისტრაციულ შენობასთან გადაინაცვლა. რამდენიმე წუთში კი შეძახილების ფონზე აქციის მონაწილეებმა სამართალდამცველებს წინააღმდეგობა გაუწიეს და ადმინისტრაციული შენობა მთლიანად დაიკავეს. შენობაში შეჭრილების ერთადერთი მოთხოვნა ქარხნის ხელმძღვანელობასთან პირისპირ შეხვედრა და დიალოგის რეჟიმზე გადასვლა იყო. თუმცა მათთან მსგავს ვითარებაში საუბარი არც ქარხნის ახალმა მფლობელმა და არც მისმა მოადგილემ არ ისურვეს. ჩვენი პოზიცია რაც არის მე უკვე გითხარით. კონკრეტულ პასუხს მოვითხოვთ ქვენ. შეგიძლიათ მოთხოვნების დაკმაყოფილება თუ არა? დანარჩენს რაც შეეხება, დანარჩენს რაც შეეხება, ესეთ ვითარებაში ჩვენ სასაუბროდ ზად არავარ. მოხდა თუ არა წინასწარ ამ ხალხის გაფრთხილება სანამ გაათავისუფლეს? მოხდა კი. რამდენი ხნით არის? რამშობა კი ხლა რამდენ გარკვეულ ისაუბრებენ რომ შემთხვევით ხელშეკრულება დაიწყო და არ გაავრცელეს წინასწარ. სულ საკუთრებაში შეჭრის გამო რამდენიმე წუთში ადგილზე კრიმინალური და საპატრულო პოლიციის ქვედანაყოფების ჯგუფები გამოცხადდნენ. სწორედ სამართალდამცველების გამოჩენის შემდეგ მოხდა შენობის დაცლა. აქციის მონაწილეების სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებასა და ძალისმიერი მეთოდების გამოყენებაზე საუბრობენ. ჩვენ რეალურად არაფერს არ ვაშავებდით, შევთანხმდით ადმინისტრაციის წარმომადგენელთან, რომ 2 საათი გავჩერდებოდით, მაგრამ უცბად პოლიცია შემოვარდა და ძალისმიერი მეთოდებით ეცადა, რომ გავეთრიათ ყველა, ანუ ეს არის ყველა გაყვანა, შვიდობიანი გაყვანა და დატოვება იმ ადგილის, ეს იყო აბსოლუტურად ძალისმიერი ფიზიკური მეთოდი, ფიზიკურად ძალადობა ყველა ადამიანზე, ვინც იქ იყო. შემოვარდნენ აშკარად დავალებული იმით, რომ ანუ ნებისმიერი ხერხით გამოათრიეთ იქიდანო და ჩვენ დავსხედით და ახალგაზრდებს, სტუდენტებს, მუშებს აი ეს ფეხებიდან დაიჭირეს და ფეხებიდან გამოათრიეს და ფეხებით გამოათრიეს და ზოგს ქეჩოდან და ნუ მოკლედ ძალის გადამეტებაც არ ქვია რა, ანუ ნებისმიერი სახის აქციები დაშლილი და დარბეული რაც გვახსოვს საქართველოში, აი თავისუფლად შეიძლება იმათ შეადარო აი იქიდან ჩვენი გამოთრევა. დღეს ვითარება ადგილზე შეაფასა საიას თავმჯდომარემ ანა ნაცლიშვილმა. მისი თქმით ეს იყო პოლიციის მხრიდან უბრალო მოქალაქეებზე ძალის დემონსტრირება, რასაც მათი მხრიდან შესაბამისი შეფასებები მოჰყვება. მსგავსი ქმედება პოლიციის მხრიდან დაგმო პროფკავშირების თავმჯდომარემაც. ეს ხალხი არ გაჩერდება. სახელმწიფოს უნდა ქონდეს პასუხისმგებლობა
სამასორმოცდაათი განთავისუფლებული შიმშილით სიკვდილისთვის განწირული ადამიანების წინაშე და ბუნებრივია ეს ბრძოლა უნდა მივიდეს ბოლომდე. თქვენით, მათ შორის ჟურნალისტების სოლიდარობაც არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოების კონსოლიდაცია. მდგომარეობა არის მძიმე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ საპროტესტო აქციები გაგრძელდება და საპროტესტო აქციები გადაინაცვლებს თბილისში, იმიტომ რომ არ შეიძლება სახელმწიფო ასე ეპყრობოდეს იმ ადამიანებს, რომელზეც დგას ეს ქვეყანა. დღის ბოლოს კი აქციის მონაწილეებმა ქარხნის ტერიტორიიდან რუსთავის მერიის შენობასთან გადმოინაცვლეს. უკვე ტრადიციული აქცია ხვალ 14 საათზე განახლდება. ყოფილი აზოტელების საპროტესტო ბრძოლას კეკმავენ. ხვალ 2 საათზე შევიკრიბებით შარტავას მოედანზე, ჟიული შარტავას ბიუსთან. იქიდან დავიწყოთ ფეხისულელობას, გამოვილით თელქალაქს ფაქტიურად მერიამდე, იმისთვის რომ თელქალაქს გავაგებინოთ ეს პრობლემა. და მივცეთ საშუალება, ვისაც სურვილი ექნება, შემოუერთდეს ამ პროცესს და მთავარ აქციას გამართავთ ქალაქის მერიის წინ, რითაც სახელმწიფო ჩინოვნიკებს, ადგილობრივ ხელისუფლებას ვაგრძნობინებთ იმას, რომ სოციალური პასუხისგებლობა მათ ეკისრებათ ყოველივე მიმდინარე პროცესებზე.